დიახ, პროექტ ნიჭერის რადიო პარტნიორი გახლავთ რადიო არდაი დარდო. მოგესალმებით ყველას კიდევ ერთხელ, ვინც ახლა შემოგვიერთდა და უსმენთ ჭეშმარიტად ქართულ ტალღას არდაი დარდო. 17:48 გრძელდება ნიჭერის დღიურები ჩვენს ეთერში და მსურს წარმოგიდგინოთ ჩვენი განაცემის მორიგი სტუმარი, ეს გახლავთ ანა უზნაძე. მოგესალმები ანა, საღამო შვიდობის. როგორ ახარაბა, გვითხარი? არაჩვეულებრივად. კარგია, კარგია რომ არაჩვეულებრივად ხარ. Და მინდა მოგილოცო შემდეგ ტურში, ასე ვთქვათ, გადასვლა და ესეთი წარმატებული გამოსვლა, იმიტომ რომ რაღაცა ისეთ განსხვავებული და საოცარი ხმის ტემბრი გაქვს ქვემი და აღნიშნო და რატომ გადაწყვიტე ნიჭერში მისვლა? მოდი ამით დავიწყოთ, იმიტომ რომ ჩვენი გადაცემა მოიცავს იმას, რომ ჩვენ უკეთ გავაცნოთ ჩვენს არდაიდარდოს მსმენელებს, მონაწილეები. დიდი მადლობა წარმატებული მონაწილე და დიდი მადლობა პირველ რიგში და ნიჭერში გამოსვლა გადავწყვიტე, რადგან ჩემი ნიჭი გამეცნო უფრო ფართო მასშტაბით ხალხისთვის. რა საკიდაბღერი, ანა? ალბათ როგორც კენა ავიდგი, ეგრევე დავიწყე. ანუ ყავს ოჯახში? ეს კი, განაპირობა ჩემმა ოჯახმა ზუსტად, როგორც მოგეხსენებათ, მამა არის დავით უზნაძე, ასა ფესვების ხელმძღვანელი, დედაც ასევე არის მომღერალი და პატარაობიდან, როდესაც უკვე დავიწყე საუბარი და აღმომაჩნდა ასე თქვა მუსიკალური ნიჭი, ყოველთვის უსმენდი მამას რეპეტიციებზე, დედაც მიმღეროდა ხოლმე და ნელ-ნელა მეც დავიწყე ასე ვთქვათ სიმღერა. გინდა რომ სამომავლოდ მუსიკალური განათლება მიიღო და პროფესიონალი მომღერალი გახდე? ანუ შედის ეს ყველაფერი შენს გეგმებში? მუსიკალურ განათლებას რაც შეეხება, ვიღებ ახლა. ზაქარია ფალიაშვილის მეორე სამუსიკო სკოლაში ვსწავლობ ვოკალის განხრით და სამომავლოდ ფიქრობ ჯერ პროფესიაზე. ფიქრობ, რომ მუსიკალური თვალსაზრისით შეიძლება გავხდე პროფესიონალი მუსიკოსი, თუმცა მაქვს სხვადასხვა ვარიანტებიც. სხვადასხვა ვარიანტებში რას გულისხმობ ახლა? მაგალითად, ძალიან მაინტერესებს და მინდა გავხდე ვეტერინარი, რადგან მიყვარს ცხოველები და ფრინველები. ცხოველები, იმიტომ რომ ყავს ფრინველები სახლში, როგორც ცუთი ღუში, ცუთი ღუში, ხო? და ესე იგი, რამოდენიმე დაწყვილებულია და ერთია ისე დარჩენილი, ხო? კი, ერთი ღუში. და აი, რატო გადაწყვიტე? რა საკიდან გიყვარს ეს ცუთი ღუშები და რატო 20 ცუთი ღუში ერთად? ცხოველები და ფრინველებიც, ხო? კე პლუს ზაღლები და კატებსაც ვული ჩვენ სეზონში. როგორ ახერხებ და თან პლუს სიმღერა. ცხოველების სიყვარულიც, როგორც ასევე მუსიკის პატარაობიდან მაქვს, რადგანაც დედა მყიდულობდა, რაც თავი მახსოვს ენციკლოპედიებს. დედა ახლა ემიგრაციაშია, ხო? კი, დედა ემიგრაციაშია. დედა მყიდულობდა ენციკლოპედიებს, სადაც იყო უამრავი ინფორმაცია ჩემასაკთან შესაფერისად, მყიდულობდა სხვადასხვა სირთულეებს და სულ სწავლობდი და ვკითხულობდი ამ ენციკლოპედიებს, ვიგებდი სხვადასხვა საინტერესო ინფორმაციებს ამ ცხოველების და ფრინველების შესახებ და რაც შეეხება იმას, რატომ მოგადავწყვიტე რომ მომეყვანა თუთი ყუში, კონკრეტულად თუთი ყუში. ძალიან მიყვარდა ფრინველების და ცხოველების უკვე ახსენე და მამას ყავდა, სხვათა შორის მამას უყვარს ძალიან. იადონები ყავდა ხოლმე და ძალიან მომწონდა რომ გავდნენ და რაც პერიოდის შემდეგ აღარ დარჩა, ზოგი დაბერდა, მოკვდა და მე ავდექი და მოვიყვანე თუთი ყუში და ძალიან ისეთ სასაცილო ისტორია აქვს ამ ყველაფერს. ჩემო მეგობარო მოიყვანე თუთი ყუში და არქვა მარკო. ეს სახელებს იმახსოვრე? კი, რა თქმა უნდა, ყველა სახელები აქვს და რამოდენიმე მაინც რომ ჩამოვთვალოთ ახლა. აი, გიტყვით ახლავე სახელის ისტორიას ერთ-ერთის. მოიყვანა მარკო და მეც მოიყვანე თუთი ყუში და არქვა პოლო, გამოვიდა მარკო პოლო, რადგან იმ ჟამს ვსწავლობდით მარკო პოლოზე გეოგრაფიაში და გამოვიდა ესეთ საინტერესო სახელი. შემდეგ უკვე მოუყვანე მარკო პოლოს ცოლი და ვარქვით კეიშა. და ვაი, ჩამოგეთვლით სახელებს. კი ბატონო, კი, მაინტერესებს. მარკო, კარა, კეიშა და ასე შემდეგ. ყველას რაღაცნაირი სახელები აქვთ. ისეთი არ მიყვარს ყველა ხშირად ვარქმევენ ჩიკოს მაგალითად. როგორც შეეფერებათ, ისეთი სახელები აურჩია ყველას. ესე იგი, რო შეხედა ვიზუალზე, მე როგორ ხვდები რა სახელი მოხვდება მას? აი, ეს არის მარკო. და ის ერთი რო არის ახლა კენტა დარჩენილი, იმას რას უპირებ? იმას თუ მისი ასაკის მეწყვილე ნახეთ, მოუყვა რა თქმა უნდა. ანუ ეძებ მისი ასაკის მეწყვილეს. ეძებ საწოლეს. შეგვიძლია გამოვაცხადოთ პრინციპში არ დაიდარდოს ეთერში. კარგი, ძაღლებს რაც შეხვდეთ, რამდენი ძაღლი გყავს და კატაც, ხო? კი ბატონო. ორი ძაღლი გყავს ამჯამად, კურცხარი და პეკინესი. პეკინესი ჩემი ბუბუქია და არის 9 წლის სხვათა შორის. უკვე ხანში შესულია.
და რაც შეეხება კატებს, ეზოში ცხოვრობენ ისინი, თუმცა მე ვაჭმევ და ჩაოლებრად სახში წამოდიან ხოლმე ვეფერები და მოშინაურებული მყავს ასე ვთქვათ. და მოდი ისე და ისე მუსიკის თემას დაუბრუნდეთ. ხომ არ გიზდე იგივე სიმღერის დაწერა? კი ბატონო. რაღაცა მგონია ხოლმე ხოლმე საუბრობდით რომ გექნებოდა ცდილობები. აი რამოდენიმე წლის წინ, როდესაც რაღაც ესე არ ვიყავი ტელევიზიაში არ დავდიოდი, მაინც ყოველთვის ჰქონდა ჩემი სურვილი რომ ქონოდა საკუთარი მუსიკა, ჩემი გამოხატვა თა მუსიკაში და როდესაცა პირველად აი რა საქში მოხდა ეს ყველაფერი. ალბათ ვიყავი 10 წლის, როცა რაღაც ინგლისურად დავწერე პატარა სიმღერა ჩემ მეგობართან ერთად და ეხლაც მახსოვს ხოთაშორის ეს სიმღერა. და შენი ოჯახი რადგან ესეთი მუსიკალურია, მათი აზრი მოისმინე, მოასმენინე ალბათ და როგორი აზრი ქონდა იგივე მამას, იგივე დედას, როგორ შეაფასეს ეს ყველაფერი, ეს შენი პირველი შექმნილი სიმღერა, ასე ვთქვათ. ისიც რა არის, მე ამას მხოლოდ ჩემ თავთან ვაკეთებ, არ მქონია სურვილი რომ გამეზიარებინა სხვებისთვის, რადგან არ ფიქრობ რომ როდესაც რაღაც არ არის გარკვეულ დონეზე, უნდა წარადგინო ხალხის თვალწინ. ეხლა ცდილობ გავაკეთო, ბოლო დროს აქტიურად ვმუშაობ ფორტეპიანოსთან უკვე ნოტებზე. 10 წლის ასაკში ამას ვერ ვახერხებდი რა თქმა უნდა, იმიტომ რომ ამას ჭირდება ცოდნა გარკვეული, ესაც მუსიკალურ სკოლაში ვიღებ და ეხლა აქტიურად შრომობ იმისთვის რომ რაღაც გავაკეთო ჩემით, გადავიტანო შემდეგ უკვე ნოტებზე, გავითავისო და ახლა მომავალში შეიძლება ხალხსაც ვაჩვენო ეს ჩემში. შენ თავად როგორი კმაყოფილი ხარ ნიჭიერში გამოსვლით? იგივე შენი ოჯახის წევრები და როგორც აღნიშნე ტელევიზიასაც საკმაოდ ხშირად სტუმრობ და როგორია ეს პოპულარულობა რომ გითხრა და შემდეგ უკვე ვიმღეროთ და დავასრულოთ ჩვენი კადეცი. ნიჭიერის ნომერი ძალიან მომეწონა სიმართლე გითხრათ, როგორც ანუ თვით კრიტიკული არ ხარ? თვით კრიტიკული ვარ რა თქმა უნდა, თუმცა ეს ძალიან იშვიათი შემთხვევა, როცა მომეწონა ყველაფერი, რაც თვითონ რეპორტაჟის ძალიან საყვარელი ლამაზი გამოვიდა, ჩემი ცხოველებიც, ჩემი ფრინველებიც დაინტერესება და და ვიცი, კმაყოფილი ვარ. ჟიურის შეფასებაც ძალიან გამიხარდა, დადებითი იყო. ხალხის მხრიდანაც გულშემატკივრობა და ტაში ძალიან კარგი იყო. ეს უფრო მეტ სტიმულს გაძლევს შემდეგ ტურში უფრო. სტიმული და მე თავდაჯერებულობა მომცა ამ ყველაფერმა. მეგობრები და მშობლები და საერთოდ ოჯახის წევრები ძალიან კმაყოფილები და გახარებულები არიან. და როგორია პოპულარობა? ცნობენ უკვე ქუჩებში? კი, ცნობენ ფოტოებსაც იღებენ. ხა. ისეთ რა არის, ალბათ არსებობს ადამიანებსაც ეს არ სიამონებს და იმალება უფრო რაღაც. მე არ მაქვს ესეთი კომპლექსები, ძალიან მომწონს, ასე ვთქვათ, ეს კამერასთან მუშაობა და ასე შემდეგ. არ მაკომპლექსებს და ძალიან კარგია ჩემს. დიდი მადლობა მომზანებისთვის, მე ბევრ წარმატებებს გესურვებ პროექტ ნიჭიერში და არა მარტო პროექტ ნიჭიერში, ზოგადად იმედი მაქვს ბევრი საინტერესო პროექტი შეიქმნება შენს მიერ და ხალხს უფრო და უფრო შეაყვარებ თავს შენი რეპერტუარი და შენი შემოქმედებით.